მოგესალმებით. უახლესი ისტორიიდან გამომდინარე, საქართველოში განსაკუთრებულად ცხელდღედ ითვლება 17 მაისი, რომელიც დატვირთულია ემოციებითა და სხვადასხვა პოლიტიკური თუ რელიგიური სიმბოლიკით. საქართველო არ არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ჰომოსექსუალ პირებს დევნიან სხვადასხვა რელიგიური მოტივით. ჰომოსექსუალები დევნებიან ქრისტიანი, ბუდისტი, ინდუისტი, მუსლიმი თუ სხვა რელიგიის მიმდევრების მიერ. რადგან ქართულ კონტექსტში ჰომოფობიასთან ბრძოლის დღის საპირწონედ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ დაწესდა ოჯახის სიწმინდის დღე, დღევანდელ პოდკასტში შინაარსობრივად განვიხილავთ ჰომოსექსუალობისა და ქრისტიანული თეოლოგიის მიმართებას. ვისაუბრებთ სოდომისა და გომორის წოდვაზე, როგორც ქრისტიანული, ასევე რაბინული პერსპექტივით. ჩვენი სტუმარია მიხეილ ნებიერიძე, რომელიც გახლავთ ამჟამად აიხშტეტ-ინგოლშტატის თეოლოგიური ფაკულტეტის ლიცენციატი, ხოლო თბილისში იგი სწავლობდა სასულიერო სემინარიაში. გამარჯობა მიხეილ, დიდი მადლობა რომ გამონახეთ რომ ჩვენთან სასაუბროთ. თავიდან გვაინტერესებს როგორი იყო ჰომოსექსუალიზმის აღქმა იმ ეპოქაში, როცა იწერებოდა ბიბლიის სხვადასხვა წიგნები, როგორია ეს აღქმა დღეს თანამედროვე სამყაროში და რა განასხვავებს ამ ორ აღქმას ერთმანეთისგან, თუ არის საერთოდ რაიმე სხვაობა. მოგესალმებით თქვენს მსმენელს. საუბრის დასაწყისში მინდა რამდენიმე საკითხს გავუსვა ხაზი. პირველ რიგში, ჩვენ როდესაც იქნება ეს აკადემიური წრე, იქნება ეს სოციალური სივრცე, როდესაც საუბრობთ სექსუალურ საკითხებზე, ადამიანთა სექსუალურ ცხოვრებაზე და განსაკუთრებით ჰომოსექსუალიზმზე, ეს საუბარი ხშირად არის ხოლმე დადასტურებული ემოციებით და განცდებით, მკვეთრი ემოციებით და მკვეთრი განცდებით, რაც სინამდვილეში ხელს უშლის საკითხის უფრო კარგად გაგებას და უფრო ღრმად ცდომას. თუ ჩვენ გვინდა რომ საკითხი უფრო კარგად გავიგოთ, ამისათვის ალბათ აუცილებელია რომ ეს ემოციური ფონი პირზე გადავდოთ და უფრო რაციონალურად მივუდგეთ ამ საკითხს. მეორე საკითხი, რასაც ხაზი გამესვა არის ის, რომ ეს მსმენელისთვის იქნება ალბათ მნიშვნელოვანი. ზოგადად ჰომოსექსუალიზმი არის ძალიან მრავალშრიანი თემა. ჩვენი დღევანდელი საუბარი, რა თქმა უნდა, გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე და ხანგრძლივობის ფორმატიდან გამომდინარე, ყველა შრეს ვერ მოვიცავ და ყველა შრეზე ვერ ვისაუბრებ. ამიტომ ჩვენი საუბარი ძირითადად იქნება ორიენტირებული, როგორც შემოთავაზებული იყო თქვენგან, ჰომოსექსუალიზმის კავშირი, რაც არის ჰომოსექსუალიზმსა და სოდომის ისტორიას შორის. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა და ამ შეკითხვაზე პასუხი ფაქტიურად მეტწილად გაგვიადვილებს მთლიანად ამ მოცემულობის გააზრებას. ტერმინის დეკონსტრუქცია რომ მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, ჰომოსექსუალიზმი არის კომპოზიტი, რომელიც შედგება ბერძნული და ლათინური სიტყვებისგან. ეს არის ბერძნული ჰომოს, რომელიც ნიშნავს მსგავს, იდენტურს და ლათინური სექსუს, ანუ სქესი, ხო და ეს სქესი, ანუ მსგავსი სქესი. ამ შემთხვევაში ჰომოსექსუალიზმი, ანუ ეს მსგავსი სქესი, შეიძლება გავიგოთ როგორც ორი რაღაცის აღნიშნული. პირველ რიგში ეს არის ადამიანის ლტოლვა, მისი მსგავსი სქესის მეორე პიროვნებისადმი და მეორე შემთხვევაში ეს გულისხმობს უკვე ამ ლტოლვის გამოხატულებას სექსუალური აქტით, ანუ ჰომოსექსუალურ აქტში, როდესაც ერთი ადამიანი ჰომოსექსუალურ აქტს ამყარებს. ანტიკურ პერიოდში და პერიოდში, როდესაც ბიბლია იწერებდა, ჰომოსექსუალური ლტოლვა, როგორც იდენტობის ნაწილი, აი ასეთი ცნება უბრალოდ არ არსებობს, არ ხდება. ხოლო რაც შეეხება ჰომოსექსუალური სიყვარულის, ჰომოსექსუალური ლტოლვის იდენტობაში გამოსახვას, ეს კონოტაცია და ამგვარი შინაარსი არის ნაყოფი და პროდუქტი მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში განვითარებული ისეთი დისციპლინისა, რაც არის კლინიკური ფსიქიატრია. და რაც სინამდვილეში ანტიკურ პერიოდში და პერიოდში, როდესაც ბიბლია იწერებოდა, ამგვარი შინაარსი ჰომოსექსუალიზმს არ აქვს. აი ეს თავარი განსხვავებაა, რაც კარგად გავიაზროთ, რათა ჩავწვდეთ უფრო საკითხს, რასაც ჩვენ განმავლობაში ვისაუბრებ. კი ბატონო, მიხეილ, მოდი ჩვენ უშუალოდ გადავიდეთ თეოლოგიურ პერსპექტივებზე და სანამ ქრისტიანულ თეოლოგიაზე გადავალთ, მოდი ჯერ ებრაულ და იუდაისტურ მიდგომას დავუბრუნდეთ. მე ხშირად მსმენია, თუნდაც ბაბილონური თალმუდიდან წამიკითხავს,
მონაკვეთები, რომ სხვადასხვაგვარად განიმარტება სოდომის და გომორის ცოდვა. ერთი რაბინული ლეგენდა იმის შესახებაც კი მოგვითხრობს, რომ სოდომში ღმერთი იმიტომ გარისხდა, თქვათ, სოდომელთა ქცევაზე, რომ ღარიბებს ისინი ფულს საერთოდ არ აძლევდნენ, მათ პურის ნატეხსაც კი არ აძლევდნენ და შესაბამისად გადასცემდნენ მონეტას, რომელზეც ისევ თავიანთი სახელები იყო ამოტვიფრული. და როდესაც თქვათ ეს ადამიანები შიმშილისგან დაიხოცებოდნენ, მონეტას პატრონები უკან იღებდნენ. ამბავი ასევე მოგვითხრობს, რომ განსხვავებულად მოიქცა ერთი ქალწული, გოგონა, რომელიც პურის ნატეხს ქოთაში მალავდა და გლახაკებს აძლევდა. და როდესაც ეს გლახაკი ადამიანი 3 დღის განმავლობაში არ გარდაიცვალა, ყველას ეჭვი გაუჩნდა, რომ რატო დარჩა ეს ადამიანი ცოცხალი. და ესე რომ ვთქვა, გამოიჭირეს ეს გოგონა, მის საქმიანობის შესახებ შეიტყვეს, წაუსვეს თაფლი და გამოაკრეს ქალაქის კედელზე. მანამ სანამ ფუტკრებმა არ შეჭამეს მისი სხეული. და როგორც ეს რაბინული ლეგენდა მოგვითხრობს, სწორედ ამ გოგონას ტკივილი და ტირილი შეისმინა ღმერთმა და სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ ქალაქში გამოეგზავნა ანგელოზები და აი ამ უფრო მეტად რო გვესაუბრო ამ ებრაულ ინტერპრეტაციაზე სოდომის და გომორის. გასაგებია, მე გამიჭირდება ეს სხვადასხვა ებრაულ რაბინულ მოცემებზე, თუ ისინი რას გულისხმობდნენ კონკრეტული ფაქტების მოყვანა და კონკრეტული ტექსტების მოყვანა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია საერთოდ ჯამში განვიხილოთ თუ რა დამოკიდებულება აქვს ძველი აქტის ეპოქას ჰომოსექსუალთან და კონკრეტულად სოდომის ისტორიასთან. ზოგადად მიჩნეულია, რომ მთლიანად ბიბლიის ტექსტი, ანუ ძველი და ახალი აღთქმა საერთოდ ჯამში ჰომოსექსუალიზმს, ჰომოსექსუალურ აქტს ეხება 8 ადგილას, ანუ ეს არის პირველი სოდომის ისტორია, მეორე ეს არის ლევიტელთა 18 და მე-20 თავები, ანუ ეს ორი პასაჟი, შემდეგ უკვე ახალ აღთქმაში გადავდივართ და უფრო მეტად პავლე მოციქულთან არის ამასთან ხაზგასმა, ეს არის რომაელთა მიმართ ეპისტოლე და პირველი კორინთელთა და პირველი ტიმოთეს მიმართ ეპისტოლე, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ყურადღება გავამახვილებთ ძველი აღთქმის ტექსტებზე. ლევიტელთა წიგნში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჰომოსექსუალური აქტი, როგორც ასეთი, არის საკრალური ნიშნით სიბილწე და არაესთეტიკური მნიშვნელობა აქვს მას, ანუ სისაძაგლე სიბილწე ასეთი კონოტაციაა და ისჯება სიკვდილით. რაც შეეხება სოდომთან გაიწვიებას ჰომოსექსუალური აქტისა, კვლევართა დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს უფრო შემდგომი პერიოდის მოცემულობა, ასე ვთქვათ, ამ ჰომოსექსუალური შინაარსით დატვირთვა სოდომის ისტორიისა და აქ უფრო მიჩნეულია, რომ ებრაული სივრცე სოდომის ისტორიას აღიქვამდა როგორც საერთო გარყვნილების მომხატველ ისტორიას. არ იყო კონკრეტულად გამოყოფილი, რომ ჰომოსექსუალური აქტი იყო რაღაც ზემოთ ამოწეული, არამედ მთლიან ამ ისტორიას, სოდომის ისტორიას ჰქონდა მთლიანობაში გარყვნილებისა და უზნეობის შინაარსი. ეს რაბინული ინტერპრეტაცია გასაგებია და უკვე პირველ საუკუნეებში ქრისტეს ეკლესია ან მისი, ვთქვათ, წინამძღოლები გამოჩენილი სასულიერო პირები, მაგალითად ისეთი როგორც იყვნენ იოანე ოქროპირი ან სხვები, მათი ინტერპრეტაცია როგორი დარჩა ამ სოდომის საკითხთან დაკავშირებით, გაიზიარეს ეს შეხედულებები თუ აი სწორედ ამ პერიოდიდან იწყებს სათავეს სოდომის ცოდვისა და ჰომოსექსუალობის ერთმანეთთან დაკავშირება. იცით რა, აქ ხა ჩვენ ორნაირად უნდა მივუდგეთ ამ საკითხს. ერთი, რამდენად უკავშირებენ ეკლესიის მამები სოდომის ისტორიას ჰომოსექსუალურ აქტს და მეორე, რამდენად არის ჰომოსექსუალური აქტი, რომელიც სოდომის ისტორიაში ხდება, აღქმული მიზეზად იმისა, რომ სოდომი განადგურდა. ეს ორი ინტერპრეტაცია უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისაგან. თვითონ ახალი აღთქმის ტექსტში ჩვენ აი ამასთან შეგვიძლია პარალელი გავავლოთ თუ რას ამბობს ქრისტე ამის შესახებ, მაგალითად მათეს მე-10 თავის მე-15 მუხლი, ლუკას მე-10 თავის მე-12 მუხლი, მარკოზის მე-6 თავის მე-11 მუხლი, სადაც მოთხრობილია იმის შესახებ, რომ ქრისტე აგზავნის საკუთარ მოციქულებს საქადაგებლად. აი აქ ჩვენ ვკითხულობთ, აი მე შემიძლია მოვიყვანო ციტატა მათეს მე-10 თავის მე-14 მუხლიდან, ხოლო თუ ვინმე არ მიგიღებთ თქვენ და არც მოისმენს თქვენ სიტყვებს, მაშინ სახლიდან ან ქალაქიდან გამოსვლისას დაიბერტყეთ მტვერი თქვენი ფეხთაგან, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, სოდომისა და გომორას მიწას უფრო გაუადვილდებთ განკითხვის დღე, ვიდრე იმ ქალაქს.
სამივე ნაწილში რაც ვახსენე მე, ქრისტეს ამ შემთხვევაში სიტყვებს აქვს წინაარსი იმისა, რომ ქალაქი არ მიგიხვენ, ამ შემთხვევაში უფრო მეტად დაიჯებიან ვიდრე სოდომი და გომორი. ანუ თითქოს აქ არის კავშირი თუ როგორ ინტერპრეტაციას გვაწვდის ქრისტე სოდომის დასჯის, ანუ რა იყო მიზეზი იმისა, რომ სოდომი დაიშალა და აქედან ჩვენ შეგვიძლია დასკვნა გავაკეთოთ, რომ ამ შემთხვევაში ქრისტე გვთავაზობს ესეთ განმარტებას, რომ სოდომი დაისაჯა არა სტუმართმოყვარეობის გამო. მეორე პასაჟი ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ იუდას ეპისტოლედან, სადაც აქაც შევეცდები ციტატა მოვიყვანო, ეს არის იუდას ეპისტოლე პირველი თავის მე-7 მუხლიდან, როგორც სოდომი და გომორა ირგვლივ ქალაქები მათ მსგავსად რომ მეძაობდნენ და აედევდნენ უცხო ხორცს, საუკუნო ცეცხლით დასჯის მაგალითად არიან დადგენილი. აქაც იუდას ეპისტოლეში ჩვენ სოდომის ისტორიის ინტერპრეტაცია გვეძლევა შემდეგნაირად. აქ არ არის უშუალოდ ჰომოსექსუალურ აქტზე ხაზგასმა, არამედ სოდომის ცოდვა, ასე ვთქვათ, არის გაიგივებული მრუშობასთან და სიძვასთან. რაც შეეხება უკვე პატრისტიკულ ლიტერატურას, ისეთ ავტორებთან, როგორიც არიან მაგალითად გრიგოლ ნოსელი, ბასილი დიდი, ან მე-6 საუკუნის კონსტანტინოპოლელი პატრიარქი იოანე მარხველი. ამ შემთხვევაში ჩვენ გვხვდება სოდომური ცოდვის განსჯა, ცოდვად მიიჩნევა, მაგრამ აქაც ერთი ნიშანდობლივი ფაქტია, ყველა ამ ავტორთან ჰომოსექსუალიზმი, ანუ ასეთი კონოტაციით გვხვდება როგორი ფრაზით, ანუ როგორი ტერმინია. აქ ეს არის პავლე მოციქულის მიერ შემოტანილი სიტყვა, ანუ კომპოზიტია აქაც, რაც ბერძნულში ასე ითარგმნება, ანუ არსენოკოიტეს, რაც პირდაპირ მნიშვნელობით კომპოზიტია და ნიშნავს არსენო კაცს და კოიტეს საწოლს, ადამიანი, კაცი, მამაკაცი, რომელიც წვება მეორესთან. ამ შემთხვევაში, ანუ ეს ძალიან ისეთი არამარტივად განსამარტი სიტყვაა, რადგან როგორც გითხარით, ძირითადად კვლევარები მიუთითებენ, რომ ანუ მანამდე ეს ტერმინი ჰომოსექსუალური აქტის აღნიშნულად არ გვხვდება და უფრო მეტად მისი ძირები მიდის პავლე მოციქულს. ანუ მან შემოიტანა ხმარებაში ეს ტერმინი და შემდეგ უკვე პატრისტიკულ ლიტერატურაში ძირითადად ჰომოსექსუალური აქტის აღსანიშნავად გვხვდება ეს ტერმინი. მაგრამ ზუსტად რას ნიშნავს ეს ტერმინი? ამაზე განსხვავებული აზრებია, ზოგი მაგალითად ეს ინტერპრეტაციას გვაწვდის, რომ ეს სიტყვა ნიშნავს შეიძლება მიემართებოდეს პროსტიტუტ მამაკაცებს, რომლებიც ემსახურებოდნენ როგორც მამაკაცებს, ანუ სექსუალურ მომსახურებას უწევდნენ როგორც მამაკაცებს, ასევე ქალებს. ან მიემართება მამაკაცებს, რომლებიც წვებოდნენ ახალგაზრდა ბიჭებთან, ანუ მათ ასე ვთქვათ მოიხმარდნენ როგორც სექსუალურ ობიექტებს. ავტორებთან როგორებიც არიან, როგორც ჩამოვთვალე ბასილი დიდი, ანუ პატრისტიკულ ლიტერატურაში ძირითადად აქცენტი კეთდება ამაზე. და ეს სექსუალური აქტი, ანუ ჰომოსექსუალური აქტი გაიგივებულია ღალატთან, მრუშობასთან, სიძვასთან, ადიულტერთან და ასე შემდეგ. რაც შეეხება ინტერპრეტაციას, რომ ანუ სოდომი დაისაჯა უშუალოდ ჰომოსექსუალური აქტის გამო, აი ასეთი გააზრება და ასეთი ინტერპრეტაციაზე მაგალითად ჩვენ გვაქვს ერთი ავტორი, ეს არის მარკ ჯორდანი, რომელმაც გამოსცა წიგნი 1997 წელს, რომლის სახელწოდებაც არის Invention of Sodomy in Christian Theology, სადაც ის ცდილობს იმის დამტკიცებას, რომ აი ესეთი კონოტაცია, რომ სოდომი ისჯება ჰომოსექსუალიზმის გამო, ჰომოსექსუალური აქტის გამო, ის გვთავაზობს ესეთ აზრს, რომ ძირები ჩადის და ავგუსტინესთან და შემდეგ უკვე ამოდის რეფორმაციულ ეკლესიებში ისეთ ავტორებთან, როგორიც არიან კალვინი და ლუთერი, მაგრამ არის სხვა მრავალი ავტორი, რომელიც მიუთითებს, რომ ავგუსტინემდეც კი კეთდებოდა ესეთი კავშირი, ესეთი ინტერპრეტაცია ისეთ ავტორებთან, მაგალითად, როგორებიც არიან 387 წლის დასავლელი ეპისკოპოსი, გაუდენციუს ბრეშის ეპისკოპოსი, ან ასევე პავლე ოროსიუსი, რომელიც ამ შემთხვევაში ავგუსტინეს მოწაფე იყო და მისი წიგნი ტრაქტატუსი, ესე ქვია, ეს არის წარმართაწინააღმდეგ 7 წიგნი. ამ კუთხითაც აზრთა სხვადასხვაობაა და ზუსტი ესეთი კონკრეტული პასუხი თუ რა დროს იძენ სოდომის ისტორია ისეთ შინაარსს, რომ აი ჰომოსექსუალური აქტის, ჰომოსექსუალიზმის გამო დაისაჯა სოდომი, ანუ ესეთი ზუსტი ინიშნება წყარო არ გვაქვს და სადაო საკითხია დღემდე.
გასაგებია. გადავიდეთ უფრო განმანათლებლობის შემდეგ და კიდევ უფრო ჩვენსკენ თანამედროვე დებატებს. ბეილს, ბოსველს და მსგავს მოდერნ ავტორებს და ზუსტად რომ განვიხილოთ ის პასაჟი, რომელიც გვხვდება ლოტის სახლთან. აქ ჩვენ ვკითხულობთ შეცნობასთან დაკავშირებით სხვადასხვა აზრებს. თვითონ წმინდა წერილში ხდება მაგალითად ასეთი პასაჟი. დაუძახეს ლოტს და უთხრეს, სად არიან ის კაცები, წუხელ რომ გესტუმრნენ, გამოიყვანეთ ჩვენთან, უნდა შევიცნოთ. ეს შეცნობა რას ნიშნავს მოდერნული განმარტებებით და რაზე არის ლაპარაკი ამ თანამედროვე მეცნიერების მიხედვით. თუმცა აქვე უნდა დავამატოთ, რომ სანამ ეს მამაკაცები მოინდომებდნენ ლოტის სტუმრების შეცნობას, ღმერთს მანამდე უკვე გადაწყვეტილი ჰქონდა სოდომის და გომორის განადგურება. ეს ანგელოზები მიავლინა მან უშუალოდ ქალაქში და შემდგომ მოხდა ეს მათ შორის ეს დიალოგი სწორედ რომ უშუალოდ ამ აქტამდე თუ ეს ჰომოსექსუალური აქტი იყო ან გაუპატიურების მცდელობა თუ ასე გავიგებთ, მანამდეც უკვე გადაწყვეტილი ჰქონდა ღმერთს სოდომის დაშლა და გვახსოვს ის აბრაამის და ღმერთის ვაჭრება, ასე ვთქვათ, როცა აბრაამი ადამიანებთან დაკავშირებით, ხო და ზუსტად რო დაუბრუნდით ხო ამ საკითხს და ეს განმარტოთ. სწორი შენიშვნაა ნამდვილად და მოდით სანამ უშუალოდ ამ მე-20 საუკუნის დებატებს ჩავღრმავდებით, ასე ვთქვათ. მოდი ერთი-ორი სიტყვით ვთქვათ იმაზე თუ რა მიგვიყვანა ამ ყველაფრამდე. მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში განვითარებულა მოვლენებმა, რაც მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ 60-იან წლებში განვითარებული სექსუალური რევოლუცია, ისეთი მეცნიერებების ჩამოყალიბება, როგორც დისციპლინების ჩამოყალიბება და განვითარება, როგორც არის მაგალითად სექსოლოგია, კლინიკური ფსიქიატრია, ამ ყველაფერმა ააგორა ტალღები შეკითხვებზე, ანუ შეკითხვები დაისვა უფრო აქტიურად ადამიანთა სექსუალობაზე და სექსუალურ ცხოვრებაზე, რამაც შესაბამისად გამოიწვია დაინტერესება იმით თუ რას ამბობს ბიბლია, ძველი და ახალი აღთქმის ტექსტები ზოგადად ადამიანის სექსუალობაზე და სექსუალურ ცხოვრებაზე და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ჰომოსექსუალიზმზე. ამას ასევე დაერთო 1973 წელს თუ არ ვცდები, როდესაც ამერიკის ფსიქიატრთა ასოციაციამ ამოიღო მენტალურ დაავადებათა, ანუ ფსიქიურ დაავადებათა სიიდან ჰომოსექსუალიზმი. ზოგმა თანამედროვე ავტორმა, არ ვიცი, ან ვინც ამ დებატებშია ჩართული, შეიძლება შემოგთავაზოს ესეთი განმარტება, რომ ეს რაღაც პროპაგანდის ნაწილი იყო ფსიქიატრთა ასოციაციის მხრიდან, მაგრამ ეს აქ ასე მარტივად არ არის საქმე, არ შეიძლება ამ ფაქტის ესე უტრირება. ამ ყველაფერს აქვს საკუთარი ემპირიულ გამოცდილებაზე დამყარებული არგუმენტაცია. რადგან ეს ემპირიულ მეცნიერებაში არ არის ეს დადგენილი თუ რა იწვევს ჰომოსექსუალურ ტოლვას, და რაც შემდეგ გადაიზრდება თვით იდენტობაში, ანუ ჰომოსექსუალურ იდენტობაში. აი ამის გამომწვევი მიზეზები ჩვენთვის უცნობია დღევანდელობაში და ლაპარაკი იმაზე, რომ არის გენით თუ რაღაც ფსიქოლოგიური სტრესის გამო გამოწვეული, ამაზე ზუსტი კონკრეტული პასუხი ჩვენ არ გვაქვს. რაც შეიძლება უკვე გადავიდეთ, თქვენ ახსენეთ ავტორი ბეილი, ეს ავტორი ძალიან საინტერესო ავტორია, დერიკ შერვინ ბეილი, რომელმაც 1955 წელს გამოსცა თავისი ცნობილი წიგნი სახელწოდებით ჰომოსექსუალიზმი და დასავლურ ქრისტიანული ტრადიცია. ამ შემთხვევაში ბეილი შეეცადა აბსოლუტურად თავდაყირა დაეყენებია სოდომის ისტორიის კლასიკური გაგება და აქვე სანამ უშუალოდ ბეილის არგუმენტზე გადავალთ, ასევე მინდა აღვნიშნოთ, რომ ამ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში შემოსული ეს ავტორები, რომლებიც განიხილავენ ამ საკითხს და ამ ეგრეთ წოდებულ same sex დებატებში არიან ჩართული, ჩვენ შეგვიძლია ორ მხარედ დავყოთ. ამ შემთხვევაში უპრიანი იქნება, რომ ჩვენ თუ ამ ორ ბანაკს დავარქმევთ არა კონსერვატორებს და ლიბერალებს, არამედ უფრო მეტად ტრადიციონალისტებს, ისეთ ავტორებს, როგორიც არიან მაგალითად დევიდსონი, ჰემილტონი, დეიუნგი, ისეთ ავტორებს, როგორიც არიან ბეილი, ბოსველი ან მაკნეილი, ან დავარქმევთ არა ლიბერალებს, არამედ უფრო რევიზიონისტ ავტორებს, რომელმაც კიდევ ერთხელ დაიწყეს, ანუ რევიზია მოახდინეს, ასე ვთქვათ, ბიბლიის. რაც შეიძლება ეხლა უკვე კონკრეტულად ბეილის არგუმენტს, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ქართულში ზმნა, რომელიც იხმარება ამ შემთხვევაში, ან თქვენ მოიყვანეთ მაგალითი ბიბლიის ქართული თარგმანიდან შეცნობა, რასაც აქვს ავთენტური მნიშვნელობა ებრაულ ტექსტში, რომელიც იკითხება ხადა, ყადა, იადა. ბეილი ამ შემთხვევაში გვთავაზობს სხვანაირ ინტერპრეტაციას ამ
კონკრეტული ზმნისა და ის რომ აქ შეცნობა, ანუ სექსუალური აქტი კი არ იგულისხმება, ანუ ეს საერთოდ არის გაცნობის აღნიშნული ტერმინი. ანუ უბრალოდ ადამიანის გაცნობის, ხო და არა მისი გაუპატიურების. ანუ რო დავაწყოთ ვთქვათ ერთ და იგივე ტერმინი ქართულ თარგმანში გამოიყენება როგორც ამ ლოდის სტუმრებთან შემთხვევაში ასევე ადამიანის მიერ ევალს შეცნობა, ასევე იგივე სიტყვით ხდება ქართულ თარგმანში და ჩვენ ვიცით რომ იესო მოევლინა ამ ქვეყანას ისე რომ იოსებს არ შეუცნია მარიამი. ქართულ თარგმანში ეს ერთ და იგივე ტერმინებია და თვითონ დედანში ესე იგი ეს სიტყვები, ეს ფრაზები განსხვავებულია. საქმეც ამაშია რომ ეს თარგმანი რაც გვაქვს ხა ქართული თარგმანი ეს ხო ძველი თარგმანი ანუ ახალი თარგმანი არა ის და ეს აქ ჩვენ ლაპარაკობთ უკვე რაც 1955 წელს ვითარდება ასე ვთქვათ და ბეილი ამბობს რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აი ესეთი მნიშვნელობა აქვს ამ ტერმინს და კონტრარგუმენტი რაც ამას მოხვა ფაქტიურად იგივეა შინაარსატარებს რაც ხა თქვენ გააჟღერეთ რომ ბიბლიაში მთლიანად ეს ტერმინი ყადა ანუ ეს შეცნობა, ანუ როდესაც ეს ზმნა ებრაული ეს ზმნა იხმარება, ყველა 900 მეტჯერ იხმარება თუ არ ვცდები, ყველა შემთხვევაში, თითქმის ყველა შემთხვევაში აქვს სექსუალური კავშირის დამყარების შინაარსი. და შესაბამისად, ანუ ჩვენ რომ მოვიყვანოთ იგივე ისტორია მაგალითად, საჯულთა წიგნი თითქმის იგივე ისტორია განვითარებული, იქაც იგივე ზმნა იხმარება ეს ებრაული ზმნა, რაც პირდაპირ შემთხვევაში მიანიშნებს სექსუალური აქტის დამყარებას და იგივე რაც თქვენ ახსენეთ, ნებისმიერი სხვა პასაჟი გულისხმობს ამ შემთხვევაში არა გაცნობას და არა ხელის ჩამორთმევას ან სხვა ამგვარ ჟესტიკულაციას, არამედ უშუალოდ სექსუალურ აქტს. მაგრამ ანუ ბეილის ეს არგუმენტი ნიშანდობლივია და ღირებულია იმდენად, რამდენადაც მისმა ამ არგუმენტმა ააგორა ტალღა ბიბლიის ამ ტექსტების ხელახალი და უფრო კრიტიკული კითხვისადმი. ინტერესი გააჩინა და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ძალიან ღირებულია თვითონ ბეილის ამგვარი განსხვავებული ინტერპრეტაცია ბიბლიის ამ პასაჟისა და კონკრეტულად ამ ზმნისა. ბეილის და მე-20 საუკუნის ამ თეოლოგების ინტერპრეტაციის შემდეგ დღეს თანამედროვე სამყაროში როცა ვთქვათ აქტიურად განიხილება იგივე ერთსქესიანთა ქორწინებასთან დაკავშირებული საკითხები მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში და ამასთან ახლავს მნიშვნელოვანი დებატები, მე რაც მინახავს ინტერნეტით იგივე YouTube-ზე, ამ დებატებს ყოველთვის თან ახლავს რელიგიური მორალის კუთხით ჰომოსექსუალობის განხილვა. რამდენად აქტუალურია ეს დებატები თეოლოგიურ წრეებში დღესდღეობით და ამ საკითხთან დაკავშირებით როგორია პოზიციები 21 საუკუნეში. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს საკითხი არის ძალიან აქტუალური და დღევანდელობამდე, ანუ ესეთი დავა და დებატები მიმდინარეობს ამ კუთხით. ჩვენ შეგვიძლია გადავხედოთ ძალიან მოკლედ და ზედაპირულად კათოლიკურ, პროტესტანტულ და მართლმადიდებელ ეკლესიაში განვითარებულ მოვლენებს დავიწყოთ კათოლიკური ეკლესიით. 1992 წელს გამოცემულ კატეხიზმოში ჩვენ კითხულობთ, რომ ჰომოსექსუალური აქტი, როგორც ასეთი არის მიჩნეული ცოდვა, მაგრამ ეს კატეხიზმის ტექსტი გვერდსულის შეგნებულად ალბათ ჰომოსექსუალურ ტოლვას, ანუ ჰომოსექსუალურ სიყვარულს და ჰომოსექსუალურ იდენტობას, როგორც ასეთი, რადგან ჩვენ როგორც საუბრის დასაწყისში ვახსენეთ, ბიბლია და არც ანტიკური სამყარო, ანუ ეს თლიანად ეს სივრცე და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ჩვენთვის ბიბლია მნიშვნელოვანი, ბიბლია არ გვთავაზობს არაფერს, ცოდვად არ აღიარებს და საერთოდ არ ეხება ჰომოსექსუალურ სიყვარულს. ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ ანუ ბიბლია 6-ჯერ ეხება ჰომოსექსუალურ აქტს და ხშირ შემთხვევაში, როდესაც ბიბლია ამ საკითხებს ჰომოსექსუალურ აქტს ეხება, არის ანუ კონტექსტი ძალიან სადავო, ანუ ხშირ შემთხვევაში არის ეს საერთო გააქმლების ან ჯგუფური გაუპატიურების ან პროსტიტუციის ან აი რაღაც ესეთ უარყოფით არაზნეობრივ კონტექსტში განმარტებული და მოშველიებული. და არა როგორც ასეთი წმინდად ჰომოსექსუალური სიყვარული ორ ადამიანს შორის. ამ შემთხვევაში კათოლიკური ეკლესიაც ამას გვერდსულის და კონკრეტულად არაფერს არ გაჩნიებს, ასე ვთქვათ, ანუ არ ამბობს, რომ ჰომოსექსუალური სიყვარული და იდენტობა ჰომოსექსუალური ადამიანებისა არ არის ცოდვა, რადგან ეს სექსუალური ტოლვა, რომელიც ადამიანს ეძლევა, მეცნიერება დღესდღეობით ვერ ადგენს თუ რა არის ამის გამოწვევი მიზეზი. შესაბამისად, ადამიანები, რომლებიც თავისი არჩევანით არ ირჩევენ ჰომოსექსუალურ ორიენტაციას, ანუ შეუძლებელია ესეთი რამ, რომ შენი ორიენტაცია ესე გააზრებულად მოინდომო და აირჩიო, შესაბამისად ამ ადამიანებისთვის ეს არის მოცემულობა.
რადგან ეს მოცემულობაა და რადგან ეკლესია მიიჩნევს, რომ აქტი ამ შემთხვევაში სექსუალური აქტი ცოდვა, მაგრამ რა უყოთ იმ ადამიანებს, რომელთათვისაც სექსუალური იდენტობა მოცემულობაა. ამ შემთხვევაში კათოლიკური ეკლესია გვთავაზობს შემდეგს. ამ ადამიანებმა არ უნდა დაამყარონ ჰომოსექსუალური აქტი მეორე მსგავსი სქესის ადამიანს. მეტი 3 წლისგან მინიმუმ 3 წლის განმავლობაში და ჰომოსექსუალი იდენტობის ადამიანი ჰომოსექსუალურ კავშირს არ დაამყარებს. მისი სემინარიაში დაშვება შეიძლება და მისი გულად კურთხევაც კი შეიძლება. ამას გარდა, როდესაც იაზრებს ეკლესია, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გასაჭირში არიან ეს ადამიანები, ანუ მე მგულისხმობ ამ შემთხვევაში ხო ეკლესიურ კონტექსტზე ვსაუბრობ და ადამიანები, რომლებისთვისაც სექსუალური იდენტობა მოცემულობა და არა პირადი არჩევანი და უნდათ ეკლესიის წევრები იყვნენ, ამ შემთხვევაში ეკლესიამ რა თქმა უნდა მათ განსაკუთრებული პასტორალური მოძღვრებითი ზრუნვა უნდა გამოიჩინოს ამ ადამიანების მიმართ, რასაც 1970 წლიდან უკვე კათოლიკური ეკლესია ძალიან აქტიურად ეწევა და ცდილობს და წლების განმავლობაში ძალიან დიდი გამოცდილება დააგროვა. რაც შეეხება პროტესტანტულ ეკლესიებს, აქ საკითხი უფრო რთულადაა, რადგან ჩვენ სახეზე გვაქვს მრავალი პროტესტანტული დენომინაცია და მათ შორის მათი პოზიციები ერთმანეთისგან განსხვავდება. ჩვენ ამ შემთხვევაში შეგვიძლია მოვიყვანოთ რამდენიმეს მოვიყვანოთ, რაც თქვი რომ მნიშვნელოვანია, ძირითადად ლუთერანული ეკლესიების მაგალითი, რომლებიც შემდეგს ამბობენ, რომ ანუ ადამიანებს, რომლებიც ეს მოცემულობაა და არ არის პირადი არჩევანი, დავუშვათ, რომ ორმა ჰომოსექსუალმა თუ ისინი შექმნიან მონოგამურ ოჯახს და იქნებიან ერთმანეთისადმი, ანუ ეს თავდადებული სიყვარულის გამოხატული თუ იქნება, ასე ვთქვათ, მათი მონოგამური ოჯახი, მაშინ ეკლესია, ლუთერანული ეკლესია მათ ამ კავშირს უშვებს, მაგრამ ასევე ნიშანდობლებია, რომ თეოლოგები ამ შემთხვევაში ამ კავშირს არ უწოდებენ ქორწინებას, არამედ უწოდებენ უბრალოდ კავშირს. ან ერთობას. უბრალოდ კავშირს, ხო, რაღაც ქორწინების სიმბოლიკის ქვეშ არ ერთიანდება. დიახ, აი ქორწინების სიმბოლიკის ქვეშ გაერთიანება მეტნაკლებად პრობლემურია ამ შემთხვევაში. ეხლა მაშინ მართლმადიდებელ ეკლესიას რო დაუბრუნდეთ, ოფიციალურად შემუშავებული პოზიცია თუ არსებობს, ეკლესიოლოგიური ხედვა ამ უკვე აღნიშნული საკითხის გარშემო, ამ მხრივ რა ვითარება გვაქვს მართლმადიდებელ სივრცეში? გასაგებია, მართლმადიდებელ სივრცეში ერთი მნიშვნელობა შეიძლება ითქვას, რომ რა თქმა უნდა ეს გამოცდილება, რაც პროტესტანტულ და კათოლიკურ ეკლესიას აქვს დაგროვებული წლების განმავლობაში, ეს ჩვენ არ გაგვაჩნია. არა მარტო ჰომოსექსუალიზმის მიმართ, არამედ ზოგადად სექსუალური მორალი და სექსუალური ეთიკა ნაკლებად განვითარებულია მართლმადიდებელ ეკლესიაში და მართლმადიდებელ თეოლოგიაში. ორი სინოდალური განჩინება განვიხილოთ, ეს არის 2000 წელს მიღებული რუსეთის ეკლესიის სინოდის მიერ მიღებული განჩინება, რომელიც ნაწილობრივ ეხება ჰომოსექსუალიზმს და ჰომოსექსუალურ აქტს. შემთხვევაში რუსეთის ეკლესია განაჩინებს, რომ ჰომოსექსუალური აქტი არის ცოდვა, მაგრამ ჰომოსექსუალური პიროვნებები, მათთვის ეს მოცემულობა, ასე ვთქვათ, ჰომოსექსუალური იდენტობა, ტოლვა არ არის ცოდვა. თუმცა ერთი პარადოქსული ფრაზაც კია ამ ტექსტში, რომ ანუ რუსეთის ეკლესია განაჩინებს, რომ ჰომოსექსუალი ადამიანები მათი პირადი არჩევნით ირჩევენ ხშირ შემთხვევაში ჰომოსექსუალურ ორიენტაციას, რაც საკმაოდ სადაო საკითხია და ერთადერთი, რასაც გვთავაზობს რუსეთის ეკლესია ამ განჩინების მიხედვით, ეს არის, რომ ამ ჰომოსექსუალურმა ადამიანებმა არასდროს მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში ჰომოსექსუალური აქტი არ უნდა ჩაიდინონ, ლოცვით, მარხვითა და ეკლესიის საკრამენტულ ცხოვრებაში მონაწილეობით უნდა შეძლონ აი ამ საკუთარი სექსუალური ტოლვის კონტროლი. რაც შეეხება უკვე კრეტის კრებას, ამ შემთხვევაში კრეტის კრებაც ნაწილობრივ ეხება, მაგრამ ისეთ დიდ ნაწილს, ასე ვთქვათ, საუბრის ნაწილს არ უთმობს, როგორც რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის განჩინებამ დაუთმო ამ საკითხს. თუმცა პოზიტიური ჩვენ აქ რაც შეიძლება აღვნიშნოთ არის ის, რომ ეკლესია დაიწყო ამ საკითხზე მსჯელობა. დაიწყო ამ საკითხზე მსჯელობა და დაიწყო ზრუნვა იმაზე, რომ ეკლესიამ უნდა შეიმუშაოს სტრუქტურული ეკლესიოლოგიური მიდგომა ამ საკითხის მიმართ, რადგან ადამიანები, რომლებიც არიან ჰომოსექსუალები და უნდათ ეკლესიის წევრობა, ხო? ეს ერთი მხარე.
ასეთ ადამიანებს სჭირდება პასტორალური მიდგომა და ამ ადამიანებისადმი მიდგომა სჭირდება სტრუქტურული პასუხი, როგორ მიუძგებით ასეთ ადამიანებს, როგორ პასტორალურ ზრუნვას შევთავაზებთ ამ ადამიანებს და როგორ მოხდება მათი ინტეგრირება ეკლესიაში, ეკლესიურ სივრცეში. მეორეს მხრივ, ასევე ვალდებულება მართლმადიდებელი ეკლესიის, რომ ზოგადად ჰომოსექსუალიზმის მიმართ გააკეთოს ჩამოყალიბებული და სტრუქტურული პასუხი შემოგთავაზოს, როგორ უნდა აღიქვას მორწმუნე საზოგადოებამ ჰომოსექსუალიზმი და ჰომოსექსუალური პირები, რადგან ისეთი, თუნდაც ქართული სივრცე ავიღოთ ჩვენ, რადგან ისეთი ცარიელი განცხადებები, რასაც ჩვენ ხშირად ვისმენთ ტელესივრცეში, რომ რა თქმა უნდა ცუდია, რომ ჰომოსექსუალ ადამიანებს არბევენ, კლავენ და ასახიჩრებენ, ცუდია, მაგრამ ამ კუთხით, ძალადობა სხვა ადამიანებზეც ხორციელდება. მოვიდნენ ეს ადამიანები ეკლესიაში და ჩვენ მათ დავეხმარებით. ეს არის უბრალოდ ცარიელი სიტყვები, ამისთვის მნიშვნელოვანია კონსტრუქციული, სტრუქტურული და კვეთრად, ძალიან ნათლად ჩამოყალიბებული დოქტრინა, თუ როგორ შეიძლება ასეთ ადამიანებს როგორც პასტორალურად, ასევე ეკლესიოლოგიურად მივიღოთ, ეკლესიოლოგიურში გულისხმობ, როგორ შეიძლება მათი ინტეგრირება ეკლესიურ სივრცეში, რაც წინააღმდეგობა თეოლოგიური ამ კუთხით არ არსებობს, ნებისმიერი ადამიანის ეკლესიის ერთობაში შემოშვება თავისუფლად შეიძლება თუ მას ამის სურვილი აქვს და მისი პიროვნული იდენტობა და ასე შემდეგ, არანაირ პრობლემას ამ კუთხით არ წარმოადგენს. დიახ, მიხეილ, შენ დასაწყისში აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, რომ ეს საკმაოდ ემოციურ ფონზე მიმდინარეობს ამ საკითხზე საუბარი ალბათ ყველგან, მაგრამ განსაკუთრებით საქართველოში, სადაც 17 მაისი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული თარიღი გახდა, ასე ვთქვათ, ზოგადად კალენდარში გამორჩეული, მათ შორის პოლიტიკურადაც, რადგან საქართველოში არიან პოლიტიკოსები, რომლებიც საკუთარ თავს წარმოაჩენენ ტრადიციული ღირებულებების დამცველად და მათთვის ეს დღე არის, ესე ვთქვათ, ნოყიერი ნიადაგი საკუთარი პოპულისტური მოსაზრებების გასავრცელებლად, ხოლო მეორე მხრივ ასევე არიან ადამიანები, რომლებიც და თავს აცხადებენ სექსუალური უმცირესობების და ზოგადად ადამიანის უფლებების დამცველად, თუმცა ამ პოლიტიკურ დებატებში და დაპირისპირებაში ყოველთვის მე ასე მეჩვენება, რომ გაჭრდილები არიან, ასე ვთქვათ, ის ადამიანები, იქნებიან ჰეტეროსექსუალები თუ ჰომოსექსუალები, რომელთა ცხოვრება და უბრალოდ მათი ინტერესები, რომელთა დაპირისპირებაში და შეტაკებებში ინაცვლებს ხოლმე ეს პოლიტიკური ლოზუნგები და ამიტომ კარგი იქნება ალბათ თუ ყველა ადამიანი ჩვენი სურვილიც ეს იყო, რომ მოუფრთხილდება უფრო ამ თემაზე საუბარს, რა თქმა უნდა ამ თემაზე შეიძლება კამათი და ვიდაოთ თუნდაც ქრისტიანული თეოლოგიის პერსპექტივით თუ სხვა ნებისმიერი მეცნიერების, რომელიც ახლოს არის ამ საკითხთან. კი, მაგრამ პირველ რიგში ალბათ თავარი იქნება, რომ უშუალოდ ამ ადამიანების უსაფრთხოებაზე, მათი და მათი ოჯახის წევრების დაცულობაზე იყოს აქცენტი გადადებული. ეკლესია ამ შემთხვევაში ვალდებულია, რომ ამ პოლიტიკური თამაშებიდან საერთოდ გვერდზე გადგეს და მისი არსი, ქრისტიანობის არსი, ეს არის ესქატოლოგიურ, სოტერიოლოგიური მიზანი, რაც აქვს ეკლესიას, მაკურნებელი ძალა, რაც შეიძლება ეკლესიამ ადამიანებს შესთავაზოს, ამისკენ უნდა იყოს ეკლესია ორიენტირებული და რა თქმა უნდა თავისი მკვეთრი პოზიცია, ზუსტი მყარი პოზიცია უნდა დააფიქსიროს ისეთ განვითარებულ მოვლენებზე, რაც თქვენ ახსენეთ, რაც საქართველოში ხდება დღესდღეობით, მცირებელი ეკლესიის მყარი პოზიციის დაფიქსირება, რომ სიყვარულში მოუხმოს ადამიანებს და არა დაპირისპირებისკენ მიუწოდოს და რაღაცების პროტესტის გამოხატვისკენ მოუწოდოს ადამიანებს. მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო და ინფორმატიული საუბრისთვის და წარმატებები შენს საქმეში და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ნახვამდის გისურვებთ ბევრ მსმენელს და საინტერესო სტუმრებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ნახვამდის. მოვალ შეხვედრამდე.